ივნისში გორის მუნიციპალიტეტს 63,469 ვიზიტორი ეწვია. მუნიციპალიტეტში არსებული ტურისტული ობიექტების და მთვალიერებელთა ოფიციალური სტატისტიკა გორის მუნიციპალიტეტის განვითარებისა და ტანისა და თეძმის დაცული ლანდშაფტის მართვის სააგენტოს ტურიზმის განყოფილებამ გამოაქვეყნა. ინფორმაციის თანახმად 2025 წლის 1 იანვრიდან 3 ივლისამდე მუნიციპალიტეტს 196,118 ვიზიტორი ეწვია, რომელთა უმრავლესობა 146,742 უცხოელია. უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში მუნიციპალიტეტს ყველაზე მეტი დამთვალიერებელი ივნისში, ყველაზე ცოტა კი თებერვალში ეწვია. ოღონდ იმატა ტურისტების რაოდენობამ გორის მუნიციპალიტეტში. ჩვენ ყოველთვიურად აღვრიცხავთ მათ შემოსვლას, ტურისტების რაოდენობის შემოსვლას და გვაქვს ინფორმაცია თუ რამდენი ვიზიტორი და ტურისტი შემოვიდა და მათ შორის უცხოელი რამდენია. ივნისის თვეში გორის მუნიციპალიტეტში შემოვიდა 196,118 ვიზიტორი და ტურისტი და 146,742 იყო მათ შორის უცხოელი. ტურისტები ძირითადად შემოდიან სტალინის სახელმწიფო მუზეუმში, უფლის ციხეში და შემდეგ უკვე ნაწილდებიან სხვადასხვა ლოკაციებზე.